სასოფლო სამეურნეო ბარათების დარიგების შემდეგ სამცხე ჯავახეთში საგაზაფხულო სამუშაოები დაიწყო. ნიადაგის დამუშავებაში აქტიურადაა ჩართული რეგიონის მექანიზაციის ცენტრი. თუმცა ხელმძღვანელობა ამბობს, რომ ფერმერთა მხრიდან მიმართვიანობა ნაკლებია. სოფლის მაცხოვრებლები კი თავის მხრივ სასოფლო სამეურნეო ბარათების დაგვიანებასაც უჩივიან. სოფელ კლდის მკვიდრები ამბობენ, რომ მათმა უმეტესობამ სახელმწიფოს დახმარებაზე უარი თქვა, რადგან ნიადაგი შემოდგომით უკვე დაამუშავეს. ბარათები ფერმერთა ნაწილმა უკვე დააბრუნა. მოსულია სასოფლო სამეურნეო ბარათები და იღებენ მოსახლეობა. ვიღენეთ, მაგრამ როგორ ჩანს ისე მათ თავის დროზე ხან დახმარ ხერხდება, ხან თესლი არ მოდის დროულად და აი ამას თუ პატარა შეაკეთებენო თავის დროზე იყოს, დახმარო შემოდეგს მოხერხდეს, თესლი გაზაფხულზე ნორმალურად იყოს. კი, მოგვივიდა, დავაბრუნეთ უკან, ვერ გამოვიყენეთ, მე დახრული მაქვს რაც მაქვს და ჩვენ შემოდგომაზე თვარდახანი აქ შვილი არაფერი არ მოგივა. ბარათების დაგვიანების გარდა სოფლის მაცხოვრებლები ტექნიკის მომსახურებაზე მაღალ გადასახადებსაც უჩივიან. ფერმერების თქმით, ფასები გაზრდილია და მათი დიდი ნაწილი მიწის დამუშავებას ვერ ახერხებს. მაცხოვრებიო და მარტო და დახრანენ და დანარჩენიო კულტივაცია რამე თქონდა გააკეთეთ. ფასები ახლა მაგათი დახრანზე მაგათი ფასია. ხო. და დანარჩენი ახლა ფასები დიდია, მაგრამ აბა რა უნდა ხო, უნდა შევწეს. გიჭირს პარა უნდა შევწეს. მე ნახევარზე მეტი არ თუ ნაკლებია. და ზეგვახდაინებენ სან ტავარნა ტრაქტორია გამოვიდა იმის ფულს ხედი ჩვენ რო სალერ გაჩავსა. ეს ანჩენს ხოთავიცად მე ნახვარია იგი. ტრაქტორი არის მე შევესწარი არის როგორც გავიგე კომპანია არ ვიცი რომელი ფირმა არის შეპესია. მის ტრაქტორები ორი ტრაქტორი მუშაობს სოფელ კლდეს დაწნიში ერთ საკრებულო ვართ. ა ჩვენ საკუთარი სოფელში არ აქვს მაინც და მაინც ხვნელი ტრაქტორები არის ერთი კაცი ორი თუ არის მაგრამ მას არ აქვს სახნავი ესა გუთანი. ნუ და შედარებით უფრო მეტ ფასად ეთხოვენ ისინი. ვიდრე ლარდა 91-ს თავისი საწვავით. შეპესე მექანიზატორის ახალციხის სერვისცენტრში ტექნიკის მომსახურების სიძვირეს უარყოფენ და აცხადებენ, რომ ნიადაგის დასამუშავებლად ფასები ხელმისაწვდომია. ერთი მეასედი მიწის მოხნა ლარი და 50 თეთრი ღირს. სამცხე ჯავახეთ შეპესე მექანიზატორის 65 გამწევი ტექნიკა ემსახურება. მექანიზატორის ახალციხის სერვისცენტრის მენეჯერი ამბობს, რომ ბენეფიციართა მიმართვიანობა შედარებით ნაკლებია. კახა ჩინჩალაძე განმარტავს, რომ ამ დროისათვის აქტიური ხვნა თესვის პროცესი ახალციხესა და ასპინძაში მიმდინარეობს. ჰაერის ტემპერატურის მომატებასთან ერთად კი საგაზაფხულო სამუშაოები იონის დანარჩენ მუნიციპალიტეტშიც დაიწყება. ერთი კვირა არის, რაც დარიგდა უკვე ბარათები, სადაც უკვე ხელმისაწვდომია გვიშვებს მიწა, სადაც სველი არ არის ან თოვლი არ ადევზე და უკვე დაწყებულია ხვნები. გარჩენილი არის კორდები და ცალკეულ ეპიზოდებში ცალკეული მიწები არის, რომელსაც ჩვენი ბენეფიციარები გთხოვენ ჩვენ წინასწარ გამგებლებს უკავშირდებიან წონებულებს და ამის შემდეგ ხდება ჩვენი ტექნიკის გაშვება ხოლმე სოფლების მიმართულებით. სამცხე ჯავახეთს ტექნიკით არამარტო შეპესე მექანიზატორის სერვისცენტრი ამარაგებს. რეგიონს კიდევ ერთი ქვეკონტრაქტორი კომპანია შეპესე ენერგი 777 ემსახურება, რომელსაც ამ დროისათვის ახალციხის მუნიციპალიტეტში ორი თემი მინაძე და კლდეწნისი აქვს აღებული. გარდა ამისა კი ასპინძისა და ახალქალაქის მუნიციპალიტეტებსაც ემსახურება. როგორც მექანიზაციის ცენტრში განმარტავენ აღნიშნულმა შეპესემ, თავად გამოთქვა სურვილი, რომ მონაწილეობა საგაზაფხულო ხვნა თესვის სამუშაოებში მიეღო.